ათასობით მოქალაქე იძულებული გახდა სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებები გამოეყენებინა დანიშნულების ადგილზე მისაღწევად და უკან დასაბრუნებლად. ბელგიაში ეს სირთულეები რკინიგზის მუშების 24 საათიანმა გაფიცვამ გამოიწვია. თანამშრომლებმა ქვეყნის შიგნით და საზღვრებს გარეთ მატარებლების მომსახურება შეაჩერეს. ჩქაროსნულმა მატარებლებმა ბელგიასთან, ნიდერლანდებთან და მოსაზღვრე ქვეყნებთან, გერმანია, საფრანგეთთან მიმოსვლა შეაჩერეს. გაჩერებულია ევროპის ვარსკვლავური არხის ბრიტანეთ-ბრიუსელის დამაკავშირებელი გვირაბის მარშრუტებიც. ერთ-ერთმა იმედ გაცრუებულმა ტურისტმა განაცხადა, რომ ქალაქში შეფერხდა და სარკინიგზო ტრანსპორტის არსებობის გამო სახლში ვეღარ ბრუნდება. მუშების პროტესტი სახელმწიფო სარკინიგზო კომპანიაში დაგეგმილმა რესტრუქტურიზაციამ გამოიწვია. თანამშრომლების შიშობენ, რომ შეიძლება 3000 ადამიანი თანამდებობიდან გაათავისუფლონ. მუშათა პროფკავშირების პრეზიდენტი ლუსპიანი ერწმუნება, რომ თუ მოლაპარაკებების პროცესი შედეგს არ მოიტანს და თანამშრომლებს სამსახურების შენარჩუნების გარანტიას არ მისცემენ, პროტესტი კვირეების განმავლობაში გაგრძელდება.